საზღვაო სეზონთან დაკავშირებით საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური მოქალაქეებს მოუწოდებს გამოიჩინონ სიფრთხილე და საზღვაო მაშველების რეკომენდაციებს დაემორჩილონ. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის ინფორმაციით საზღვაო სეზონის დადგომასთან ერთად შავი ზღვის სანაპიროზე გახშირდა მოქალაქეების მიერ ზღვაში უსაფრთხოების წესების დარღვევის ფაქტები. არის შემთხვევები, როდესაც მოქალაქეები არ ემორჩილებიან მაშველების რეკომენდაციებსა და გაფრთხილებებს. გარდა ამისა, ნასო მდგომარეობაში შედიან წყალში, რაც მეტწილად ფატალური შედეგით სრულდება. 2018 წლის 1 მაისიდან 25 ივნისამდე არსებული მონაცემების მიხედვით ზღვასა და მდინარეში 21 ადამიანი დაიხჯა. ამავე პერიოდში საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის მაშველებმა დახჯობას 36 ადამიანი გადაარჩინეს. გუშინ აჭარის ტერიტორიაზე დაახლოებით 13 ადამიანის სიცოცხლის გადარჩენა მოხერხდა. კატეგორიულად მინდა მოუწოდო მოქალაქეებს და მიმართო, რომ დაემორჩილონ საზაფხულის მაშველების რეკომენდაციებს. აღჭირებულია შემთხვევები ასო მდგომარეობაში, ზღვაში შესვლასთან დაკავშირებით. ასევე ჩვენ რამოდენიმე საათით ადრე გვაქვს ინფორმაცია, როდესაც ხდება საშორმო გაფრთხილება და ჩვენ კოშკურებზე არის წითელი არამი ამართული, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც მოქალაქეები შედიან ზღვაში, რაც კატეგორიულად მიუღებელია.